ვარ ბიჭო, ჭიჭიკია. ტევეშოვი ბიჭო ია. ქე ვარ მაგრად. ბიჭო, გეი ქუთაისში რო ცირკი ჩამევიდა. ჰა. დათვი გაქცეულა ბიჭო, მთელი სამასელო გაგენიებდეს თურმე. რას ლაპარაკობ ბიჭო? აუ, ამხელა დათვს ბიჭო, ახლა მაგენი სანდე იჭერენ, ჩემი კაი ბიჭო არა, მაგ კაი ამბავი. ნუ ხარ ბიჭო ცინიკოსი შენ. დოუჯერიათ უკვე იდათვი და მოუყვანია ცირკში. ეს მაგარი ღაპას სანდე იმალებოდა ბიჭო, მაგხელა დათვი რა ტიპი ხარ? ეი, შენ. ბარო ბიჭო, ბიჭიკია. რა ვარ ჯიჯი? კარგად ძმაო, ერთი რა მინდოდა შენთვის მეკითხა. ქათმების ფერმა რო გააკეთე შენ? გაამართლა მაგამ? გაამართლა ბიჭო, მაგრად გაამართლა. დღეში ვყიდი 300 ქათამს ძმაო. რას მელაპარაკებ კაცო? მე 200 ვყიდი, მაგრამ სამაგიეროდ ჩემები უფრო გემრიელია. სამაგიეროდ ჩემი კვერცხი უფრო დიდია და 70 კაპიკად ვყიდი და შენ ყიდი 65-ად, იმიტომ რომ შენი პატარაა. მომისმინე აგერ 5 კაპიკის გული ზახა ვერ გავხევ ქათმებს ზე მე. ი, შენ. გაუმარჯოს კაი კაცი. გამარჯობათ. პროდუქტოულობა და ეგენი გაქვს ყველაფერი რა მინდა ახლა საიდან დავიწყო რა ჩავალაგო. იგი მე მომისმინე ახლა რა მაინტერესებს. პამიდორი თურქულია? არა, კაცო, ქართული პამიდორია, რას ლაპარაკობ? ქართული პამიდორია, უეჭველი, არ მომატყუო, იცოდე, რაცხა თურქულს გავს. არა, კაცო, ქართული არის. ქართულია? კი, აბა რა. კაი და რა ღირს ეგ? 5 ლირა ღირს, ლარი ღირს, კაცო. აა, 5 ლარი, ხო? ხო. კაი, გასაგებია, გენაცვალე. ხო და ბოდიში ერთი ჭამით. მე თითი მანახე შენ. ო, მშხელი, რა გია? არა, ერთი ჭამი მანახე ეს. მეორე მანახეთ. რას ეს? ხო, ეს არაა, ხო. რას ეს? ერთი თერთა რა გინდა, კაცო? ვიღაცა მოდის აქ და ვიღაცა მოდის და მიფრჩხილავს იმ ვაშლს. თუ მივაგები ინა და წავასწარი დავაკლავ იმ ვაშლს და მივასიკვდილები ქანა რა. ბურუტი ხალხი მე. გამარჯობა თქვენი გამარჯობა ჯიჯიკია. გამარჯობა. გამარჯობა ჯიჯიკია. გაგიმარჯობ. გაქვს ბროკოლი? კი. მშვიდობაში მოგახმაროს ღმერთმა, დიდი მადლობა, აბა შენ იცი. გამოს, გამოს. ვინ ხო შენ? ეგ ბიჭო დიეტამ დატოვა და შემიკლა ხელში მოდის აგანა მეკითხება რაღაცეებს მიდის რა. აბა რა კაი კაცია ბიჭო. ამაინტერესებს შენ ახლა აგარ ეტყობა ახალი ისა მუშაობა გაქვს? მუშაობა რა არა მაქვს, მაგრამ რო არ მქონდეს ფეხებზე მკიდია მე. რას გვია ფეხებზე კიდე ბოსნეული და ის ხილი და ისენი გაგაგარა რო გაფუშტება ეგ? რა გაფუშტება ბიჭო, ემას დავდგები თხლად. აი ესე დავჭრი და დავჩირავ, ჩირად გოუშობ მერე მე ფეხებზე მკიდია. კაი, თავისი შეგენაცვალე, კაი, რაც მინდოდა ახლა ხორცი ახალი გაქვს? ხორცი? ხო, ხორცი ხო გაქვს? ხორცი რა არა მაქვს. ახალი თუ არის, არ მომატყუო, იცოდი, ახალი მინდა ბიჭო. ახალია ბიჭო, გეო რაფერი თვალებით მიყურებ, შენ რაფერი არ გჯერა, ჩემი კაცო, მოდი აგერ. შეხედი ამას. შეხედი ამ რა დროსაა გადაღებული? რა არის ბიჭო, დრო შეხედე. რას მაყურებია ბიჭო, რას მაყურებია ბიჭო, როქის დაკვრას მაყურებია ბიჭო. არ ჯერა, ბიჭია ხალხს და იმიტომ გოდოუღე ვიდეო და აგერ ამ აქ ვაჩვენებ მასე ხალხს, როცა გადაღებული. ერთი რა, ყველი რა ღირს? ყველი 15 მენეტი ღირს, აი. კაი, 15 მენეტი. კაი, ხარ გასაგებია ახლა. მომისმინე, პამიდორი რა ღირს? აქეთ ეს მეორე პამიდორი აგერ. ო, მაგი 7 მენეტი, მან 7 მენეტ გაიგეთ რა. რამდენი? 7. ია. ე არა, ეგი ჭაჭის არაყია, ბიჭო, იმნიერი. ო, ეგი ბიჭო. და თუ არ გაქვს? ეგი ნახე, ჯაჭვი ნახე, ჯაჭვი. ძაღლს დააბავ ბიჭო, ამითი ბიჭო. ამაზი, ეს ამითი. მე იცანი, მოდი ეგ ცოტა რა. ია. ცეცხლივითაა, ეგი. ა, ო, რაღაცა. აბა. ე ნიტრატებით გაჯერებული კიდრი რა ღირს? მაგი 4 ღირს ბიჭო. 4 ღირს. ხო. აი, ოჯახი. ჰე, მითხარი ახლა რა გიწონო, რამდენი, რა გინდა, როგორ გინდა? რა რამდენი, რა გინდა, ხომ მოხვედი აქ, რა გინდა? ხორცი გინდა, ყველი გინდა, რა რაღაცაზე ხომ მოხვედი, რა ჩაგილაგო რა? მე არაფერი აღარ მინდა, გეზამჭა მე როლი უკვე და ყველა მე მოდი ბიჭო, ფული გადაიხადი აქ, შეაფირისტო, შენ. ალო. ჭიჭიკია, შენი სიდედრი ჩვენ გვყავს და 2 მილიონს თუ არ გადაიხდი, ვეღარ ნახავ. ისა და რანაირად დავიჯერ უერთი ჩემი სიდედრი რო თქვენთან არის. თითს მოვაჭრით და გამოგიგზავნით. მომისმინეთ აგერ თითით ვერ ვიცნობ მე ჩემს სიდედრს. მაგას ჯობია თავი მოაჭერით გამომიგზავნეთ და მერე ვილაპარაკოთ გამოსასყიდზე. სიენებო. ბიჭო, ბიჭიკი. ნუ. შენ წეღან ვიყავი მაღაზიაში, ბიჭო, იმაში და თავიან სკუმრიაში მივეცი 15 მანეთი. შეხედე ბიჭო ამას. მე გუშინ 16 მივეცი უთავოში მაგის დედა ვატირე. ისე ადამიანებშიც მასია, ხო იცი შენ? უთავო მეტი ფასი. შენ. გამარჯობა. გამარჯობა. ბატონო პოლიციელო. გამარჯობა. დახმარება მჭირდება თქვენი. გისმენთ რა შენ საქმე? მოკლედ როგორ გითხრათ რა? დაწყალ, დამშვიდით მეგობარო და ვიხსენით რა. კი, მშვიდად ვარ, მაგრამ ვერ ვარ მშვიდად. ცოლი დავკარგე. მოკლედ ვეძიე ყველგან. დავრეკე ყველგან, ნათესავებში, მეგობრებში, ძმაკაცებში, და ქალებში არსად არ არის. სახლშიც ვეძიე, არც კარადაში არ არის, არც საწოლის ქვეშ არ არის, არც ფარეხში არ არის, არც სამზარეულოში არსად არ არის. იქნება დამეხმაროთ. რაღაც გეხვეწ გთხოვთ, დაანებეთ, დამტელეფონეთ. კარგი, დაწყლარდი მეგობარო, დაწყლარდი ამ წუთში ყველაფერს მოვაგვარებ. მოკლედ ახლა აგვიღწერეთ თქვენი ცოლი როგორია და ჩავრთავთ სამძებნო სამუშაოებში და ვიპოვით აუცილებლად. აბა, რო აგვიღწეროთ თქვენი ცოლი? აგიღწეროთ ახლა. ნუ ქალია რა. დიდი მადლობა ასე დაწვრილებით რო აგვიწერეთ, არ არის პრობლემა, ვნახავთ მალე. შეგერაცო, ეს ბოდიში ხუმრობით რა, ჩვენ ხო იცი ხო. კარგი, მე დაგისვამ მაშინ კითხვებს და რო გავცეთ მაქსიმალურად ამომწურავი პასუხი რა. დამისვით. კარგი, გენაცვალ. მოდი დავიწყოთ, გამختარია თუ სრულია? როგორ არის იცით? არც გამختარია და არც სუქანი. აი სადღაც შუაში რა, აი რაღაც. კაი, კაი, სიმაღლე? სიმაღლე არ გამიზომავს რო გითხრა სიმართლე, ახლა ცოდვა გამხდარი ჯობია და არასდროს არ გამიზო, ასე ვერ გეტყვით, ასე აი სიმაღლე, თვალის ფერი? თვალის თაფლისფერი, თვალის ფერი. შავი, აი იცი რა, მზეზე შეიძლება ლურჯი, არ ვერ ვიხსენებ ახლა, ასე არ მახსოვს რა. კაი და იქნება თმის ფერი მაინც მითხრათ. თმა. თმა ხო იცით ახლა ქალები როგორ არიან რა? ხან ქერა თმა აქვს, ხან წითელი თმა აქვს, ხან შავი თმა აქვს და სახლიდან როგორ რა ფერზე გავიდა, რა ფერი ქონდა თმა, ასე ახლა ასე ნუ ჩამეკითხებით ბოლომდე. კაი, გენაცვალე. მომისმინე სახლიდან რო გავიდა, რა ეცვა ის მაინც რომ მითხრათ. კაბა ეცვა, ან შარვალი ეცვა, ან კაბა ეცვა, ან შარვალი ეცვა. ან კაბა არ არ ვიცი რა. კაი, გენაცვალე და ფეხით წავიდა თუ მანქანით გავიდა თუ მანქანით წავიდა, მანქანით წავიდა. კი ბატონო, ამ იქნება მანქანა მაინც რო აგვიღწერო. მანქანას აგიღწერთ კი ბატონო. კარგი. აუდით გავიდა A8 მოდელით, რომელიც არის, რომელსაც აქვს 333 ცხენის ძალა. ტიპტრონიკის გადაცემათა კოლოფი აქვს, მიშელილი საბურავები უყენია, წინა საქარე მინაზე აქვს ოდნავ კენჭი მოხვდა და ოდნავ აქვს პატარა ისეთი რა ქვია წერტი ბზარივით, უკანა კრილოზე აქვს ნაკაწრი ოდნავ, კატა გვყავს სახლში მოგვესწრება და კატამ გაჩაპრა, მაგრამ პალიროვკაში ამოვა, არ არის პრობლემა რა. კაი, შენ გენაცვალე, კაი, გასაგებია პატივცემულო. მოკლედ არ არის პრობლემა, ვიპოვით თქვენ მანქანას აუცილებლად. წამბრძანეთ. თქვენ გაგიმარჯვოთ ღმერთმა, მაგრამ გეძებდი ბიჭო, ბიჭიკია, რა ქენი ბიჭო რა, მაინტერესებს. ბოლო-ბოლო დაკერე მანანია. დავკერე ბიჭი, აბა რა ქენი. შეაუსრულე ეგრევე. მე სიყვარულით ხო და მე. აბა სიყვარულით ბიჭო, თორე აბა ეს საათში 100 დოლარი რა ფულია, ბიჭო? ბიჭო, რა შო? რა იყო ბიჭო? გადარევას ვარ ბიჭო კაცი. რა დაგემართა? შალიკია საკერ ბიჭო, თუ გეიგე შენ ნახე. წინა კვირაში ჯერ სიმამრი მოუხდა, მერე სიდედრი და წუხელი მამამისი მიყვა კიდე. სამივე ერთ კვირაში რა ამბავია ბიჭო? არა, ორი როდე იღუპა, მესამე აქციაში მოყვა. შეიძლება. მოდი ბიჭო, მოდი, შემოდი, მოდი. აგერ მივაყუდებ ამ თოფს, ძიგარი არ მამბაროს ვინმე. მივაყუდებ კი არა, გამანე გადააგდე ამის გამომშოვი ფაბრიკა გადახდება. შემოდი, წამოდი, გავგმილოთ რაც ხარ მაგის. გამარჯობა, ნაზიკია. შედი მიდი ბიჭო, ია, შედი, შენ ვინ ყოფილი. აქანე დავჯდე მე? დაჯექი მაგა არ გიმეპარო მერე სადმე რო იცი ხოლმე. ხალო, ეს ვინ ყოფილა კაც მე არ ვცოდნია. შენ გენაცვალე ვიჯიგე, შენ რა მაგარი ყოფილხარ ნო. თოხში ყოფილხარ სასწაული ნო. მე მართლა მაგარი ვარ თოხში. მე მართლა კი არ ვხულა თავის ქება რაც მინდა. მე მართლა მაგარი ვარ. შენ მიდი ხალო მიხელე საქმე აღარ რო დავჯექი მე ახლა თან ის იმას გე თან ის იმას. ხა ესე იგი შენ ვინ ყოფილხარ ბიჭო მიხალო ეს თოხს ხვარობს ყანაში რა ვარ ბრუს ლი რო ჩაგოს მე გადევიდი ეხლა. ხო, ასეა. შენ რა გჭირს ხალო ბუჯი ხო არ დაგტაგები ეხლა. გადი მიდი ხალო მიხედე საქმეს ხო მე ვედი თაგე რა გამეიტანე რაც რა სიმდილიე რა ჭიჭიკია მე მგონი მაგან გლახასის ბარი ნახა რაც ხარ და წყალს მოუყვეს. მერე ბიჭო რო დამეთანხა რა ქვა და კონხივით მოუყვე წყალს მე გაგოვრევა ეგერ წვიმა იწყო ჭაგვა კრაის წყალი მოდის. რა ვიცი წყლის წყალს მე სადა გვეყანა და მე რას დამხვდა ქვა და კონხივ მაგას ვიცევ გაის მერე მე. ნუ შეგვაგინებს ერთი სული მაგრამ რა რა ეხლა მაგრამ ვერ არ მოვისმინე ხალო რა გეტაკ შენ იმა შენ გეუბნები ხალო ამეიგე ხმა თქვა რა გეტაკა რა სიკვდილი გეტაკა ერთი არ მინდა ახლა სტუმართან რამე გითხრა და გაჩუმდი. სტუმარი ვარ მე აგან ნაზიკია და ჭიჭიკია. სტუმარს თუ ასე ერთ ჰექტარ ყანას დატოხნიებ თქვენ ყველას თქვენ გაგიმაჯოთ ყველმა. რა გჭირს ხალო თქო იცი აი ეგ ხო და თუ არ არის სტუმარი? ხო. დავიწყებ მაშინ. მითხრა რა მაქვს ამასთან დასამალი რა გინდა მითხრა. გეტყვი. მითხრა. ჯერ შუაღამეს მეეთრიე. მერე რა იყო მერე? მერე რა იყო? რა იყო და მერე ხრინავდი. მერე მთელი ღამე ბოდავდი. ნატო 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 გეიძახოდი. ვინ არის ეს ნატო ერთი გამაგებია. ხო ხო. ნატო ვინ? ვინ? მე წავალ თქვენ გენაცვალეთ. გაჯექი მადანა. წავა ახლეს. ხო, მითხარი. ეტყვი აგერ. ხო, ისმენ. ის რო იყო გუშინ საინფორმაციო რო უყურე ნატო სამიტი რო იყო. იყო ნატო სამიტი. რო იყო ნატო სამიტი. ჩამყვა ეტყობა გონებაში და კიდევ ვიხაკოდი ნატო ნატო. სხვათა შორის. იცის მასე ჩაყოლა. მეც დამართია მაგნე. გაჩუმდი ხლა შენ. გამოუწმინდა ახლა ბიჭმა ამას ნისკარტი. რა მინდა გალო ამის ნისკარტის გამოწმენდა და რა გეუბნები ასე იყო თქო და ვიტო ვიძახდი ნატოს სამიტი რო იყო ჩამყვა. აი ნატოს სამიტი ხო? ხო. კაი. კი ბატონო. კი ბატონო. დღეს გაეროს სხდომა იქნება და. შენ არ გიძახია. გაერო, გაერო, ომჩამდე ამოფუჭავ მაგ თვალებს. მომიტანე ჯიჯიკე ერთში გაღვინო და ვიტყვი ახლა შენი სვამი სად ეძებოდა? ესე დღნო ჩემი, ბიჭო, შენ ამხელა კაცი, ბიჭო, მე მე რა კაცი. ნათელში გადი ბიჭო, იქ იქ და მალე მე წავისე. არ დაჯდომა მინდა არაფერი. ასე ყავს ოჯახი. აი აი. შემეშვი, ერთი დამანებეთ უძმახარ თავი რა. რა იყო ბიჭო, რა დაგება? არა ძო, გადავწყვიტე, ესე თბილისში რა გადავიდე საცხოვრებლად. კაი ჯიჯიკია ბიჭო. რა გინდა ამ იმერელ კაცს თბილისში ბიჭო რა? ის, ბიჭო, რა ფერ ლაპარაკობ რა? თბილისიც იმერეთი არ არის. რა ფერ არის თბილისი იმერეთი ბიჭო, ნუ გამაგიშვი ბიჭო. ბიჭო, მომისმინე ჯერ იმერეთი იყო და მერე შემოაშენეს ირგვლივ ქართლი. შენ ბიჭო, მომ შალიკიას სიდედს რომ მანქანა ეჯახა. გასვენებაში რამდენი უნდა დადო ფული? რა ვიცი, რა მნიშვნელობა აქვს მაგას? რა ფერ არა აქვს ბიჭო მნიშვნელობა, ძმა კაცები ვართ და რასაც შენ დადებ, ისე მინდა რომ დავდო მეც რა. ნუ რა ვიცი, ახლა მაშინ 500 ლარს დავწერე. 500 ლარი რა ამბავია, შენ ოჯახაშენებულო, შენ დეეჯახე იმ ქალს თუ რა არის, კაცო? შენ. აბა, რას ვურები ინსტიტუტის სია მაყევ. ილიკია ლოსაბერიძე, სტუდენტო. მოიმზადე? აუ, რა ვიცი, ბადივცემულო ცოტა ხელი შემეშალა და არ ვარ თლა ისე რომ. დედა, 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 ბიჭო, ახლა მაგაზე ვჯავრობდი მეთქი ხელი. არა უშავს. ორი წელი ახლა რო ვერ ჩააბარებ საგანს, რო გაგიწვევენ ჯარში, ორი წელი იმეცადინებ ჯარში, ჩამოხვალ და ჩამაბარებ. აი, რა იყო მასწავლებელო, ბებია მყავდა ცუდად და ვერ ვქენი რა და მაცალე ამ ერთი და. რას დაბარებ? კაცო, ბებია შენ ცუდად მაგი არ იჯავრო. მაგი არ იჯავრო ილიკია შენ. მაგი არ იჯავრო, მე კომისარიატში მყავს ახლობელი და ბებია შენს არ გავაშვებიებ ჯარში და შენ მოგიწევს ჯარში ჩასვლა და კი ბატონო, იმეცადინებ ჯარში, ჩამოხვალ, კარგად ჩააბულბულებ საგანს და მერე ჩააბარებ. ამ ერთხელ ახლა რაღაცნაირად იქნება მაპატიო და. ბიჭო, ასე უბრალოდ რანაირად გაპატიო, მითხარი რაღაცა ერთი ის მაინც გესწავლა პარაგრაფი რამე. კაი, მაშინ ერთს გკითხავ ძალიან მარტივს. მითხარი ნიუტონის პირველი კანონი. ნიუტონის არ ვიცი, ახ კანონები თუ მაინც და მაინც შეგიძლია ქუჩის მკითხო, მაგრამ ქუჩის კანონები მინდა ამას რომ მასწავლოს, მე მაშინ ასე ვქნათ. კაი, კი ბატონო, გავითვალისწინებ შენ თხოვნას. წადი ახლა შენ, ნიშანს არ დაგიწერ და ორი წელი ჯარში ქუჩის კანონებსაც დახვეწავ, ნიუტონის კანონებსაც და ჩამოხვალ და ვინც არ დაგიწეროს ჩაფლა არ აიგრესოს ნიუტონის მესამე კანონი. კაი, ახლა ჯარისთვის ვწირავ, რა იყო ღმერთის არ გწამთ? ბიჭო, ღმერთის კი მწამს, მომისმინე აგერ ლოსაბერიძე მწამს, მე ღმერთის, მაგრამ თეოლოგიას სხვა გიკითხავს და მე დაგიწერო ახლა თეოლოგიაში ნიშანი? წადი ახლა წადი თავისუფალი ხარ. წადი მე სხვა მყავს მისაღები კიდე. მაშინ მე დაგისვამ თქვენ სამ კითხვას და თუ მიპასუხებთ სწორად, არაა პრობლემა, წავალ ჯარში ეგრევე, რა გადამპარსებ თავი თუ გინდა დღეს. იცი სამ კითხვას დამისვამ და მე თუ გამოვიცნო? მე იცი ახლა მაღადაებ შენ ახლა შენი ჭკუით მე ბიჭო, მე რა კითხვა ვერ უნდა გამოვიცნო ბიჭო, მე პროფესორმა პიყვინიამ, პროფესორი ეს თავიდან, მაგრამ ამ წუთში აკადემიკოსმა პიყვინიამ, მე ბიჭო დოქტორმა, პროფესორმა, აკადემიკოსმა ჯერ ერთი ბიჭო ვის უნდა 20000 მაქვს სამჯერ მოგებული. სამჯერ რა კითხვა უნდა დამისვა მე შენ უნდა არის მაგას რო თავი დაანებოთ სად რა როდისოა ხო იცი გადაცემა. იმაში მაქვს ოქროს ბუ აღებული და კითხვას დაგისვამ ვერ მიპასუხებ ახლა ესმოდეს მაინც ვიმეს კიდე კაი ხო არა იმის არ ეთქმის თუ რა დაგცინებ და ვიღაცა დამისვი კი ბატონო დამისვი სამი კი ხუთი იყოს დაგისვა. კი ბატონო. კითხვა პირველი. ხო. არაკანონიერია, მაგრამ ლოგიკური. ხო, მეორე. არალოგიკურია, მაგრამ კანონიერი. და მესამე. არაკანონიერია და არალოგიკური. რა არის აბა? რა გეტყვი? ესე იგი არაკანონიერი და ლოგიკური. ხო? თუ კანონიერი და არალოგიკური, კანონიერი და არა მე ბიჭო, გიხსენე, მე კანონიერი, ესე იგი ნიუტონის პირველი კანონი, კანონიერი და ლოგიკური მაცალე, მაშინ გეტყვი, მაცალე, არ წახვიდე ჯარში ჯერ. ესე იგი, რეზერვორის და იქ ესე იგი, არა, იქ ლოგიკა არ არის. კანონი. აი, გაჩერდი, მაცალე, არ წახვიდე ჯარში ჯერ, ახლავე გეტყვი, მაცალე. ესე იგი, რა ქვია? ასპინძის ბრძოლა კანონია და აბა გევიდა დრო მითხარი თუ მეუნე. ჯანდაბა შენი თავი. ჯანდაბა შენი თავი, წადი, არ მითხრა, პასუხი არ მითხრა, წადი და აჰა, აგე რა ჩაგიწერ უცხიში. ოთხიანი. ა ბატონო, წადი, მაგრამ ერთი რაღაცა იცოდე. მომდევნო სემესტრში უნდა წაგიკითხო დრეკადობის თეორია. იქ გაგიშნობ მაგ კანონიერ სისხლს. არ არის პრობლემა. კანონიერია მაგ სისხლი. ახლა ხო გამოვძვერი რა, მერე იქნება კიდე რაც. მე ვიფიქრებ, მე-4-ეს, მე-5-ეს მე ვიფიქრებ, რა პრობლემაა? მომზადდი, გამომზადდი. რა ქენი? ჩააბარე? აბა რა ვქენი ეს? უი, ჩემბარებელი ხარ, არ ვიცი მე? რა შო? მაცალე არა კანონიერი. რაღაცალო, კაცო, წამოდი, ის რა ქვია? გელოდება ეგერ ხალხი გაცივდა აი ხაჭაპურები, ხაკაძის მოტანი, ხაჭაპურები, ლობიანები, გოჭია იმდენი დაფისკინებული ვარ. რა მეგოჭება ახლა მე მეგოჭება შენ ა სტუდენტი რო კითხვას დაგისვამს, პროფესორი კაცი, აკადემიკოსი რო პასუხს ვერ გაცემ. დაგისვამ შენ და იქნება შენ მაინც და მე ხო. რა კითხვა დასვამ? დაგისვამ სამი კითხვა, ძალიან მარტივია. მე ვერ გავეცი პასუხი, მაგრამ ძალიან მარტივია. ესე იგი, პირველი, კანონიერი და არალოგიკური. მეორე, ლოგიკური და არაკანონიერი. და მესამე, არაკანონიერი და არალოგიკური. რა არის? რა გაცინებს ახლა არ მითხარი? შენ ახლა გადაქექავდი გონებაში იმგეს, რა ქვია, მეცნიერებს და რეზერფორდი ყველა გადაქექე. რა თუნდა რეზერფორდი შეხედე და მომისმინე აგერ ახლავე გეტყვი მაგას. ესე იგი პირველი იყო კანონიერი, მაგრამ არალოგიკური. შეხედე 25 წლით უმცროსი გოგო რომ მეიყვანე ცოლად. მე მოაწერეთ ხელი. კი. კანონიერია? კი ბატონო. მერე ლოგიკური არ არის. ახლა ასაკის გამო ასე 25 გრამით მეტი ბეჭედი მომცა, მაგრამ კაი, დაუშვა. მეორე? ახლა მეორე. რო გიხალატოს ახლა 25 წლით უმცროსმა ცოლმა. არაკანონიერია, მაგრამ ლოგიკური. შანსი არა მაგისი მე რო ვინ ბიჭო მე რო ეკა მიღალატოს შანსი არა მაგის, მაგრამ კაი, დაუშვათ მეორეს პასუხი ნაგია. მესამე? მესამე ვიცღასთან გღალატობს ხანდახან იმას რო ნიშანი მოუწერი აგერ ახლა გამოცდაში არც კანონიერია და არც ლოგიკაში ჯდება ხა მან და მაშინ ბიჭო ვისთან ღალატობსო? წადი ახლა გამასწარი. აგერ გამოდი კაცო. წადი ახლა გამასწარი. გოჭი გელოდება ბიჭო გოჭი გამოდი. მთელი კათედრა გელოდება ბიჭო გაკბილე რაც ხარ რა ფერი კაცი ხარ. დაანებე მაგას და გეიკიდე ფეხებზე. რა შობი ბიჭო ვიჭიკი? რა ვიცი ბიჭო რა ფერ ვიქნები. გუშინ დამაყაჩაღეს ბიჭო. და ამნიერი კოსტიუმი რომ მქონდა მე ხო გახსოვს? ხო. მომპარეს წეიღეს მაგი. ვიცი ბიჭო მაგი მე. შენ რო გაყაჩაღებდე გზაში მა მომენტში გევიარე ზუსტად მანქანას. მერე რატო არ დამეხმარე ბიჭო, ჩემი ძმაკაცი არა ხარ? ბიჭო არა, ვაპირებდი ძმაო მოსვლას, მაგრამ მერე ვიფიქრე, მე ვთქვი ამ ყაჩაღს ორი ერთნაირი კოსტიუმი რა თუნდა თქვა და დავანებე თავ. შენ მართლა მო ბიჭო, ხო? სამი ხმარ ბიჭი. ეხლა ბიჭო ჩავუარე ვიკენტიას საქაბაბეს. ხო. და ისეთი გემრიელი სუნი გამოდიოდა ბიჭო ნერწყვმა დამაღრჩა. გევიგე მაგ წეხან, მაგრამ ახლა სამი ხარ. ახლა კიდე შევივლი ვიკენტიას საქაბაბესთან. მომშივდა ისევ. უი, ჯერ ჯდილობიან. რა გინდათ? რა გამაგებია, რა გინდათ ძალიან კეთილმოწყობილი საავადმყოფოა, მომეწონა, აპლოდისმენტები აქაურობას, მაგრამ მე რა შუაში ვარ, რას წამომიყვანე, მე გამაგებია ერთი, რა საჭირო ვარ, ამბავი უნდა შეხვიდე ექიმთან, გამოხვიდე მე იტანოს ახლა. გაჩუმდები ახლა შენ? ჰა? რატო წამომიყვანეთ, გეკითხეთ? ესე იგი, საჭირო იყო და იმიტომ წამოგიყვანე. საჭირო თუ იყო და ვინმე უნდა წამოგვიყვანე, მაგრამ შენები დედა შენი, მამა შენი, ბავშვები წამოგვიყვანა შენი და ცხონებული ბებია შენი, მამუა შენი, ეგენი. გაჩუმდები ახლა შენ? მატკივრები. არა, თუ გაჩუმდები ახლა შენ. არა, მე ვიცი რაღაცას სჯამობ. ეგერე ეზოში დომინოს თამაშ მოცდი და რავა შეიძლება. დომინოა შენ ცხოვრებაში მნიშვნელოვანი. გაჩუმდი ახლა, გაჩუმდი მართლა. მესმის შენი, მესმის. გაჩუმდი, არა. შენ ვაკლად დომინო არა ის კიდე. ხო, ჩემს სიკვდილზე მეტად დუშაში რომ ჩაგაკვდებ ახლა იმას ნერვიულობ შენ. რაღაც ის საავადმყოფოში ყველაფერს წამყვანი შედი ექიმთან თუ შედი ამაგებე თავს. შევალ. 2 საათზე ვარ დაბარებული. გეიგონე მაგ ხურში. უივე დედა, უივე დედა, უივე დედა, აღარ შემეძია. ისე, მე შევალ ექიმთან, მაგრამ შენ ხო არ შეხვიდოდი აგერ ტრავმატოლოგთან. რა მინდა ტრავმატოლოგთან? რა მინდა ტრავმატოლოგთან მოჭრიტი რო გკეთხავ ამ ჩანთას ახლა. გაჩუმდი ახლა მადან. შენ მომისმინე, მე ვიფიქრე მაგარი რაღაცა. შენ რო შეხვიდე ექიმთან. ხო. მე ხო არ დავერეკო აქედან მოუარო და იქ ფანჯარასთან ხო არ დეგენოდო ქვევით და თან ბიჭებსაც დაუძახე. ჩემ ეგზაინეს მე ვიყვან და ფანჯარასთან დაგიძე. შენ რას ვერ ჭირდება მე მგონი ექიმი. მოდი ამიხსენე, ან ფანჯარასთან რა გინდა, რო დგები? ან ბიჭებს რატო ურეკავ გამაგები ერთი. ხო. დავხვდებით ჩვენ ქვევით იქიდან რო მოგაგდებს ექიმი რომ პრეზიდენტი გავჭიმოთ და დაგიჭიროთ თუ გაგიჭირო იმ პრეზიდენტ. შენ ახლა ექიმთან კი არა. პირდაპირ ბალზამიროვშიკთან არ მოგიწიოს წასვლა შენ შედი კალო, შედი კალო, შედი გახდა 2 3 4 წუთია. გადი, შედი, შედი, შენ არ გამოდი, გაკიდე. აქანა ცოცხალი ვიღმებს მიშკიც. ფუ ბიჭო, ა? შენ ქალი ენა, ქალი ხახა, ქალი სასა, ქალი კაველა. ხო გამადამერდე. ეს რა არის, ეგ არ იგინეული ყვავილები სასაფლაოდან ხო არ მეიტანე. არ გავთავდი კაცი. შეაგვიანა ცოტა და ვაი თუ მართლა გადააგდო ექიმმა და მართლა გამახარა. მე ნახე შენ. აბა. რა იყო ქალო? რა იყო, რა იყო ექიმმა რა თქვა? რა იყო და ესეო, ისიო, ესეო, რაღაცა უცნაური წამლები გამომიწერა. ხო და სიმშვიდე გჭირდებაო, სიწყნარე გჭირდებაო, შენმა ქმარმა არ დალიოსო და მთავარი რა მითხრა თუ იცი? ყველაზე ჯანსაღი სექსიო, თვეში 20 ჯერო. თვეში 20 ჯერო? კი. 20 ჯერო? ხო, ხო, 20 ჯერო. აბა შენ იცი ახლა და შენმა კაცობამ. მინიმუმ 5 შენსია. წევედი მე. რა იყო? 5 შენზიაო. აბა დანარჩენი ვიზია? მოდი ქალო აქ, მოდი, შედი, დედა